მეორედ ვართ უკვე და წელს ადრე უფრო გაცილებით კარგი ამინდები დაგვთ და წელს დღეს მეორე დღე რაც ამინდებია და ძალიან გვიხარია. რა ვიცი, მოგწონს, აბასთუმანი გვიყვარს. ერთხელ რომ ვიყავით ძალიან კმაყოფილი ვართ, იმიტომ რომ ბავშვს ჯანმრთელობაზე აისახა ეს, ნაკლებად ცივდებოდა და კიდევ გადავწყვიტეთ რომ მეორედ მოვსვიყავს სტუმრად აბასთუმანში. რამდენიმე წელია უკვე დავდივარ, 6 წელია, ამიტომ გადავწყვიტეთ და ბინა შევიძინე ერთ ოთახიანი და ცხოვრობ იქ. ესე იგი, ხავა არაჩოულებრივი, ეს არის პრობლემა, რომ არის აბსოლუტურად ისეთი ანტისანიტარია და მოულელია. აბასთუმანი და ახალგაზრდებისათვის არის მიუწვდომელი, იმიტომ რომ არ არის რაღაც გასართობი, ბავშვებიან გაერთონ დიდები თინეიჯერებისთვის საერთოდ. შვიდი დღე არაც აქვა, ძალიან კარგია აბასთუმანი, კარგი ჰაერია, ასევე არის კარგი გასართობები, პარკი, გოგირდის ჰაუზი. არის საკატავები და ბევრი გასართობები. ძალიან მომწონა აქ ცხენები. ცხენის გასეირნება ერთი ლარი. ერთი წრე ერთი ლარი. ვიც მოდის ჩვენ და სწავლა განათლებასა ცხენზე იღებენ. ჩვენ მეულობას შედის, ნუ ჩამოსული სტუმრები, დავაბინაოთ, ვანახოთ მათ შესაფერის პირობები, რაც მათ აინტერესებთ პირველ რიგში და ყველაზე პირველი რაც თავარია, ის ხელსაყრელ ფასად. 25 ლარიდან იწყება მთლიანი ბინის ფასები და 100-120 ლარამდე მერყეობს, თავის პირობებით და კომფორტის მიხედვით. ჩვენი სასტუმრო გახლავთ სასტუმრო ივერია, ეს გახლავთ არ არის საოჯახო ტიპის სასტუმრო. ამჟამად არის ძალიან ცოტა დამსვენებელი, საერთოდ ალბათ გეცოდინებათ, რომ წელს ძალიან დაბალი მაჩვენებელია დამსვენებლების. გვაქვს 18 ოთახი, ამჟამად გვაქვს დაკავებული სულ რამდენიმე, ესე შეგვიძლია ვთქვათ. ნომერი ღირს, ანუ ერთი კაცი, ესე არის ფასები, 25 ლარი, გვაქვს 20 ლარი, 25 ლარი კვების გარეშე. კვება პლუს ამჯერად კვება 25 ლარი, ერთ კაცზე. ანუ საერთო ჯამში ერთი კაცი გამოდის 45-50 ლარი. სამჯერადი კვეფით. საცხობი გვაქვს ჩვენ 92 წლიდან. ვაცხობთ პურს, ხაჭაპურს, პერაშკებს და პიცას. მაგრამ ეს ყველაფერი არის აი ზაფხული როდესაც მოდის და დამსვენებელი ჩამოდის, მაშინ გვაქვს მუშაობა. ისეა ზამთარში საერთოდ არ მუშაობთ. რა ღირს? ხაჭაპური. ხაჭაპური ღირს 3 ლარი, პური 70, პერაშკი 50, პიცა 6 ლარი. კარგად ისვენებენ, ჰაერი უკეთესია, პირობები გაუმჯობეს და რა თქმა უნდა მოწესრიგებულია შედარებით გასულ წლებთან. ეს ისუფთავი აბასთუმანში მოსახლეობას პირუტ კი აღარ ყავს და მაინც უკვე ეს მიუთითებს, რომ იზიდავს დამსვენებელთა რაოდენობას. ბინები საკმაოდ ბევრია გაქირავებული, ამ ფუნქციონირებს ძირითადად ორი დიდი სასტუმრო, ბაზრის პირდაპირ არის ერთი და სასტუმრო კაპა.